Vamos que levo ele na grade ali. Vem lá. Aqui, ó. Aqui, ó. Aham. Daí tá já junê. Udebis sakme. Ai ჩემი კუდიანები. დაიცა კბილები. Ai კუდები. Sia, ya juni, da pel khat bijo.
დადგინა წუდები. აჰა. შია. შია, დაიცა, დაიცა. Бати така. Бати, бати. О. დამფები მოიწვა, ეგ ცხელი იყო ძალიან. დამფები მოდი თაქ გაგები. მოდი. ეგარი გაგონი. ეგარი რა იყოს ბიჭო? ჰა? რა იყოს ჯაჯუნი? რა იყოს? ჰა? რა იყოს ჯაჯუნი? ეგარი.